მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება გუსტავ კლიმტის ტარო ასე თემაზე. მარტოხელა ადამიანისთვის. გაიშლება ტარო მარტოხელა ადამიანისთვის. სქემის მიხედვით პირველი შეკითხვა. მზად ხართ თუ არა, რომ კავდეთ პარტნიორი? ვნახოთ. მზად ხართ თუ არა, რომ კავდეთ პარტნიორი? აბა ვნახოთ, ერთი ვუპასუხოთ ამ შეკითხვას. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენ გენიშნოთ ეს ინფორმაცია. ვნახოთ. რამდენად მზად ხართ, რომ კავდეთ პარტნიორი? ეს არის თქვენი უმთავრესი საფიქრალი, ეს არის თქვენი სულის ტკივილი. რაღაცნაირად გრძნობთ თავს, იცით? აი მე მინდა ახლა გავშიფრო ეს არკანი. თითქოს საკუთარი თავის რწმენა არ გაქვთ. ეს არკანი გამოიყურება ასე, ახლოს ვერ მოვიტან, იმიტომ რომ შეიძლება YouTube-მა წაიკითხოს, როგორც შიშველი ადამიანი და ასეთ ვიდეოებს ბლოკავს. ხო, აქ ჩანს პიროვნება, რომელიც რაღაცნაირად შეწუხებულია. ფიქრობს, აი ამ ფიქრში ენერგიას ხარჯავს. როგორ, რანაირად იყოს მოწოდებაზე, რომ მოეწონოს ვიღაცას, გესმით? აი რაღაცა თითქოს ამ ადამიანს საკუთარი თავის წარმოდგენა არ აქვს. საკუთარ თავს ვერ აფასებს ეს ადამიანი შესაბამისად. საკუთარი თავი არ უყვარს ამ ადამიანს. როცა საკუთარი თავი არ უყვარს ადამიანს, რისი იმედი აქვს? სხვას კი შეუყვარდება? ამიტომ ჩემო კარგებო, პირველ რიგში შეიყვარეთ საკუთარი თავი და ნახეთ მერე გამოჩნდება რამდენი ადამიანი, ვინც თქვენ შეგიყვარებთ. რა თქმა უნდა, მზად ხართ თქვენ, რომ კავდეთ პარტნიორი, მაგრამ თქვენი ასეთი დამოკიდებულების გამო საპირისპირო სქესის მიმართ, ასე ვთქვათ, თქვენ ბლოკავთ აი ამას, რომ თქვენ კავდეთ პარტნიორი, თქვენ კავდეთ შეყვარებული. მეორე შეკითხვა, რისი გეშინიათ? ამოვარდა ეს კარტი. რის გეშინიათ? გეშინიათ მიტოვების, გეშინიათ ღალატის. ეს არის შვიდიანის თასები, ეს არის ფიქრები, ეს არის ოცნებები. და იცით როგორი ფიქრები? აი ეს რაღაც უფრო უარყოფითი ფიქრები, რომ შეიძლება ამ ურთიერთობამ ეს მომიტანოს, შეიძლება ესე იყოს, შეიძლება ისე იყოს. კარგს კი არ ფიქრობთ, უფრო ცუც ფიქრობთ. აი აქეთ იქით რაც კი გაქვთ დაჭერილი ინფორმაციები წყვილებზე, ხო? უფრო დაშორებას ფიქრობთ და უფრო ღალატზე ფიქრობთ, ვიდრე მაგალითად ერთგულებაზე, ვიდრე ლამაზ სიყვარულზე. ხო შეიძლება თქვენ ლამაზი სიყვარული ჰქონდეთ თქვენს პარტნიორთან? რატო არ ფიქრობთ მაგას? რა თქმა უნდა, შეიძლება რომ თქვენ ჰქონდეთ ძალიან ისეთი ლამაზი სიყვარული. მესამე, როგორ იპოვოთ თქვენი კუთვნილი სიყვარული? ვნახოთ, როგორ იპოვნოთ თქვენი სიყვარული. როგორ იპოვნოთ თქვენი სიყვარული? ვნახოთ. აბა ოთხიანის თასები. ნუ აქ ადამიანი ჩანს, რომელიც შეიძლება ითქოს, რომ აი ამ ფიქრში, ამ რაღაც გადაჭარბებულ ფიქრში სულ რო ფიქრობს, გადის წლები, თვეები, კვირები, გადის წლები, ხოხნა. შეიძლება ისე ჩამოჭაღარავდეთ, რომ რა ვიცი, მოიხედავთ უკან და გაგახსენდებათ მარტო თქვენი ახალგაზრდობა, ბავშვობა და შეგრჩებათ, ასე ვთქვათ, ჭაღარა ხელში. ასე რომ ჩემო კარგებო, რა შეიძლება დროულად იფიქრეთ თქვენს გაბედნიერებაზე? ძალიან ბევრს ნუ იფიქრებთ. და უშოთ გამოცდა პიროვნება, ხო? ძალიან როიტყვენ კრიტიკაში ნუ ჩადგებით, რომ ის ესეთია, არა მე ესეთი არ მომწონს და ასე შემდეგ. რაღა დროს ესეთებია? თქვენ კი ხართ იდეალური? ხართ იდეალური? ვინ ვართ იდეალური? ამიტომ უნდა იყოს ასატანი ის რაღაცა მინუსები. თუ ასატანი არ არის, მაშინ ეს სხვა საქმეა, მაგრამ თუ ასატანია და თქვენ მაინც უარს ამბობთ, ეს უკვე არის ჭირვეულობა. ეს არის უკვე რაღაცა კაპრიზი და ეს არის უკვე ჭირვეული ხასიათი. მოდით ვნახოთ, შევხედოთ. ადამიანის დანიშნულება რა არის ამ კაროში?
რომ ყავდეს მეუღლე და შვილები. და უშოთ ხდება ისე, რომ მეუღლე არ გამოადგებათ ხოლმე, მაგრამ შვილები ხო ყავთ არა? აი ამ შვილების გამო, აი ამ ნაყოფის გამო ღირს ცხოვრება. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ამ ადამიანს თავისი მისია უბრალოდ მისიას ვერ ასრულებს ესეთი ადამიანი, გესმით? მისია არის, რომ შვილები გააჩინოს, შვილები იყოლიოს. დიოხ, ეს არის მისია, ეს არის მისია. სამყაროს სხვას თქვენგან არაფერს არ ითხოვს. სიყვარული და გამრავლება. აი აქ ჩანს კიდევ, ნახეთ, კვერთხების ტულზი. ძალიან გინდათ სიყვარულში ყოფნა, ძალიან გინდათ ურთიერთობაში ყოფნა, ძალიან გინდათ დედობა და შვილის ყოლა. აქ ჩანს ფეხმძიმე ქალი. ნახოთ, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ იყოთ აი ამ სიტუაციაში, აღმოჩნდეთ ფეხმძიმე ქალი, დედობა და ასე შემდეგ. ნახოთ. კი ბატონო, არის პერსპექტივა, ჩემო კარგებო. ვინც ახლა მე მიყურებთ, ვინც ცხოვრობთ მარტო, ვისაც ენატრება პარტნიორი, ვისაც ენატრება სიყვარულში ყოფნა, ვისაც გულით და სულით სურს, რომ დაოჯახდეს, ყველაფერი იქნება. თქვენ აქ ჩანხართ, როგორც ორი ტუზი ამოვიდა, ორი ტუზი. ერთი არის ტუზის მონეტები, ჩემო კარგებო, და მეორე არის ტუზის კვერთხები. სურვილის ასრულება, რაღაზია საუბარი, გენაცვალე. სურვილის ასრულება ჩანს აქ. აი ასეთი, ერთი არის მონეტების ტუზი და ეს კიდე თასების, ესა, კვერთხების ტუზი. სურვილის ასრულება, თქვენი უმთავრესი სურვილი ეხლა არის, ეს არის თქვენი დაოჯახება, ფეხმძიმობა, დედობა, შვილის ყოლა და ასე შემდეგ. ვნახოთ, აბა, მიმდინარე წელი. მიმდინარე წელი როგორ ჩანს თქვენთვის? როგორ ჩანს მიმდინარე წელი თქვენთვის? აი, მოლოდინის რეჟიმში ხართ. იცით რა არის, აქ ამოვიდა კიდევ რაღაც აი ესეთი კარტი. ეს არის ხმლების მეფე. ხმლების მეფე. აი ამ კარტის მიხედვით ვიტყოდი, რომ თქვენ რაღაცა მწარე გამოცდილება გაქვთ ცხოვრებაში მიღებული. ერთხელ არ გაგიმართლა, შეიძლება ორჯერაც არ გაგიმართლა, და ამის მერე უკვე ფიქრობთ, რომ ხელი გაქვთ მოკლედ ჩაქნეული, რომ არა, ესე უნდა ვიყო მარტო და ასე შემდეგ. არა, თქვენ მარტო არ იქნებით. ხოლო თუ ხელებს ჩამოუშვებთ და თუ არაფერს არ იცავთ, ხო, თუ არ რეაქტიურებთ, თუ საზოგადოებაში არ გაერევით, თუ არ გამოელაპარაკებთ მამაკაცს, ან და მამაკაცი თუ დაგელაპარაკებათ, ზურგს თუ შეაქცევთ, რა თქმა უნდა დარჩებით მარტო. რა თქმა უნდა. პერსპექტივას არასოდეს ზურგი არ უნდა შეაქციოთ. დაუშვათ, რაღაცა სიტუაციის წინაშე გეხართ და ფიქრობთ, რომ არა, მე რო აქ ნაბიჯი გადავდგა, არ ნამდვილად შეცდომა იქნება. არ არსებობს, არ არსებობს ნამდვილად შეცდომა იქნება, მე შეცდომას არ დაუშვებ. შეიძლება ასე უთხრათ საკუთარ თავს. მაგრამ დამიჯერეთ მე თქვენ ისე შეცდომის დაშვება ჯობს, ვიდრე საერთოდ ნაბიჯის გადაუდგმელობას. იმიტომ რომ ნაბიჯს ვინც არ დგავს, ის არც შეცდომას უშვებს, არც იმარჯვებს. ხო გესმით? ამიტომ ჯობს, რომ ნაბიჯი გადადგათ. ღმერთმა ქნას, რომ მიაღწიოთ თქვენსას, მაგრამ გეცოდინებათ მაინც, რომ თქვენ ნაბიჯი გადადგით და ამ ნაბიჯმა აი ეს ბედნიერება მოგიტანათ. თუ ნაბიჯს არ გადადგათ, ეს ბედნიერებაც არ იქნება, ხო? ამიტომ ნუ განეწყობით ცუდად, ნუ განეწყობით ნეგატიურად. ყოველი რისკი შეიძლება იყოს თქვენი გამარჯვების მიზანი, მიზეზი. ყოველი რისკიანი ნაბიჯი შეიძლება იყოს თქვენი გამარჯვება. ამიტომ უკან არ დაიხიოთ. აი აქ ჩანს თქვენი განწყობა, თქვენი ფიქრები, აი ამ საკითხთან დაკავშირებით ფიქრები. ელოდებით ბედს. იქნება ბედი. ვნახოთ. იქნება ბედი? პერსპექტივა არის, რომ ბედი იყოს? აბა, ვნახოთ. არის პერსპექტივა, რომ იყოს ბედი? არის პერსპექტივა, რომ იყოს ბედი? ფსიქოლოგი გჭირდებათ, ჩემო კარგო. აქ ჩანხართ თქვენ, როგორც მონეტების დედოფალი,
არა, მონეტების, ეს ცხრიანის მონეტებია. პიროვნება, რომელსაც ფინანსები არ აკლია, მინდა გითხრათ, ფინანსები არ აკლია, ფინანსებში კარგად გრძნობს თავს. არის აგრეთვე ესეთი სიტუაცია, მოკლედ რაღაცა მთავრდება ერთი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში და იწყება ახალი. ვნახოთ რა არის ეს ის ახალი პერიოდი, ვნახოთ, შევხედოთ. რა არის ეს ის ახალი პერიოდი, შევხედოთ ერთი. კი ბატონო, ნახეთ, ამოვიდა მე-16 არკანი და მე-13 არკანი. სადაც მთავრდება რაღაცა სიტუაცია, იქვე იწყება ახალი. მოდით შევთანხმდეთ, რომ ეს ესე არის. რაც მთავრდება, იქვე იწყება სულ ახალი რაღაც. აბა ვნახოთ, რა არის ის ახალი. სიტუაცია, რომელიც თქვენკენ მოდის, ძალიან ართულებთ. აი, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ართულებთ. საგმარისია, ვინმე გამოჩნდეს და იძაბებით. იძაბებით, რომ აბა რა ფიქრებით არის, აბა რა განწყობით არის ჩემს მიმართ, არ მატყუებდეს. გესმით? არ მატყუებდეს. არ მოვატყუებინებ თავს, ცოლი ხომ არ ყავს? საყვარელი ხომ არ ყავს? როგორ მიყურებს, როგორ თვალზე მიყურებს და ასე შემდეგ. აი აქ ოშოძენ ტაროში არის ერთი არკანი. თუ შევხვდი ახლა კარგი იქნება ახლოს. ადამიანი, რომელიც არის მორალური, ძალიან მორალური და აი ამ მორალურს რომ აწვება, ხო, აი ამ მორალურს, მორალურ სტილს, ცხოვრების სტილს, ხო, ისე ჩამობერებულია, ისე დანაოჭებულია, რომ კიდევ ვამბობ, რომ ესე იგი, უკან მოიხედავთ და დაინახავთ, რომ აი რა მიგიღიათ წარსულიდან, არაფერი. რამდენიმე ათეული წელი წარსულში და წინ არაფერი. ამიტომ დროულად იფიქრეთ, დაოჯახებაზე შემოკარგებოთ დროულად. ზედმეტი მორალურობაც არ გინდათ რა. ვის უმტკიცებთ რამეს? ხართ, გავიგეთ, პატიოსანი ხართ. ერთი წამით მივაგნებ ახლა არკანს მე, მორალურობა აწერია ზუსტად. აი, ვუახლოვდები უკვე. მაინც და მაინც ბოლოშია, რომელიც მე მჭირდება. აი, სხვათაშორის, აი ესე ვარ მე რა. რასაც ვეძებ, ყოველთვის ბოლოშია ხოლმე ყველაფერი. აი, ბოლოში ვნახულობ. ასე ვარ ცხოვრებაშიც. ვეძებ მთელი ცხოვრება და ბოლოს ვნახულობ. აი, ვნახე. აი, ნახეთ? აი. ეს არის მორალურობა. შეხედეთ, ნახეთ, ადამიანი, რომელიც რაღაცა წესებს უყენებს საკუთარ თავს. არა ისე არ შეიძლება. არა ის რა სიტყვის, არა საზოგადოებას როგორ შევხედო თვალებში მერე და ოჯახის წევრებს როგორ შევხედო თვალებში. გეტყვით ამასთან დაკავშირებით, არავის არ აინტერესებს რა თქვენი პირადული, არავის არ აინტერესებს. შეიძლება ერთი ორი კვირა ილაპარაკონ არც კი, მაგრამ მერე ისევ თავის საქმეში ერთვებიან ხალხი, იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი პრობლემა, თავისი საფიქრალი. ასე რომ მიხედოს ყველამ თავის თავს. მათ შორის თქვენც. გინდათ გულით რამის გაკეთება, გააკეთეთ. შეცდომა იქნება? ეს შეცდომაც კარგია, იმიტომ რომ შეცდომებზე თქვენ ვსწავლობთ. ერთხელ შეგეშალათ, ორჯერ შეგეშალათ, მესამედ აღარ შეგეშლებათ. თუ არ გადადგით ნაბიჯი, არც ვერც ისწავლით. ვერც ისწავლით ცხოვრებას. ასე ჩაკეტილი ნაჭუჭში. მოკლედ ესეთი სიტუაცია და ჩვენ აქ დაგვჭირდა კიდე რამდენიმე შეკითხვა. ერთი წამით ესენი ავიღო ოშოძენ ტარო. აი ესე. ხო, შეხვდებით თუ არა თქვენს პარტნიორს, ესეთი შეკითხვა. გუსტავ კლიმტის ტარო. შეხვდებით თუ არა თქვენს პარტნიორს, ვნახოთ. შეხვდებით თუ არა თქვენს პარტნიორს, ბოლო-ბოლო ვნახოთ. აი, ნახეთ, გამოსცა კიდევაც ადამიანი გრძნობებით, ნაბიჯებს დგავს. ხო იცით თასი, რასაც ნიშნავს ტაროში? ეს არის გრძნობები, ემოციები, სიყვარული. აბა შევხედოთ, ადამიანი, რომელიც თქვენზეა შეყვარებული.
აქ ჩანს მონეტების ტულზი. ეს ხართ თქვენ. სხვათა შორის საკმაოდ წარმატებული იქნებით თქვენ და ბედნიერი მინდა გითხრათ. აქამდე გიმართლებდათ თქვენ მონეტებში, ფინანსურად, კარიერაში გიმართლებდათ. დაბა ვნახოთ ამის მერე. ამის მერე როგორ გაგიმართლებთ? ისე გაგეხსნებათ, აი ბედი რომ ერთდროულად, ესე იგი ორი ადამიანი, ორი მამაკაცი ამოდის. ორივე გიყურებთ შორიდან. აი ესეც მათ შორის მესამე. ხო ხვდებით? მესამე. მინდა გითხრათ, რომ რაღაცა პრობლემაა თქვენში, თქვენ ბლოკავთ ყველანაირ ურთიერთობას, თქვენ ბლოკავთ ყველანაირ სიყვარულს, თქვენ ბლოკავთ ყველანაირ გზას და კავშირებს, რაც აკავშირებს აი თქვენს ურთიერთობას მამაკაცთან. რატო? პიროვნება, რომელიც მოდის თქვენკენ, კვერთხების რაინდი. ადამიანი, რომელსაც მოსწონხართ, აბა ვნახოთ, როგორ მიიღებთ, ნახოთ. როგორ მიიღებთ? თქვენ ჩვევად გაქვთ გადაქცეული, რომ ადამიანი, რომელიც გთავაზობთ თავის გულს და სულს, აი იმას უნდა დაახვედროთ მაინც უარი. ეს ჩვევა გაქვთ ისეთი. როცა ადამიანი არიჩენს ყურადღებას, აი ის უფრო მოგწონთ. რა არის ეს? რა დისჰარმონიასთან გვაქვს საქმე? რა ხდება ეს? ნახოთ აბა უახლოესი ნახევარი თვე. უახლოეს ნახევარ თვეში როგორ ხედავთ? ნახოთ თქვენი ბედნიერება უახლოეს ნახევარ თვეში. ექვსიანი თასები. ექვსიანის მეექვსე არკანის შეყვარებულები. კი ბატონო, ჩანს თქვენი ესე იგი ეს არის ქალბატონებისთვის პასუხი. ჩანს საკურთხეველი, ჩანს თქვენი დედობა, ფეხმძიმობა, გაჩვენოთ ეხლა ეს ფეხმძიმობა, მოდი შორს დავიჭირავ. დავიჭერ აი ამ კარტს, როგორც გითხარ, YouTube-მა შეიძლება დამიბლოკოს ვიდეო. ფეხმძიმე ქალი, რომელიც ელოდება ბავშვს. საკურთხეველი. აი, იეროფანტი ამოვიდა. მაღალი ძალები და შეყვარებულები. ამას კი გაჩვენებთ, აი, შეყვარებულები. აი ეს სამი კარტი ამოვიდა. სამომავლოდ, უახლოეს 6 თვეში. დაბა ვნახოთ თქვენი კმაყოფილება. თქვენი კმაყოფილება. კი ბატონო, დამთავრდება თქვენი ეს ნერვიულობა ამ საკითხთან დაკავშირებით. ხო გინდათ რომ დამთავრდეს? ნახეთ რა ლამაზი არკანი ამოვიდა. თქვენ ხედავთ. თქვენ, რომელიც ხართ უკვე შემდგარი ქალბატონი. ნახეთ, კვერთხების დედოფალი, აი, კვერთხების დედოფალი. საკმაოდ საინტერესო ქალი. მე მიკვირს ასეთი ქალი, როგორ ხართ აი ესე ჩრდილში. რატომ არ ამჟღავნებთ საკუთარ თავს? რატომ არ ავლენთ საკუთარ თავს? რატომ არ გიყვართ გამოჩენა? რატომ? ვის ემალებით? გამოჩდით. გამოავლინეთ თქვენი ნიჭი, თქვენი შესახედაობა, თქვენი ქარიზმა, თქვენი შარმი. ნახეთ ტრიუმფალური სვლა ჩანს თქვენი. გამარჯვებული გამოდიხართ. ფაქტიურად წლის ბოლოსთვის, წლევანდელი წლის ბოლოსთვის თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ, ტრიუმფალური სვლა ჩანს და სხვათა შორის აი ამ ტრიუმფალურ გამარჯვებაში ჩანან კიდევ სხვა ადამიანებიც, რომლებიც დაგეხმარებათ. აი, ნახეთ, ესეც თქვენ ხართ. ესეც თქვენ ხართ. და ესეც საკურთხეველი. და კიდევ ეს. აი, როგორი კარტები ამოვიდა, ხედავთ? აი, თქვენ კი დარდობთ. როდემდე უნდა ვიყო მარტო? რამე შველება? დაოჯახება მინდა, შვილი მინდა, მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული. შეგახსენებ ჩვენ ხომ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, სცენარისტები. აბა თქვენ იცით, როგორ სცენარს შექმნით თქვენი მომავლისთვის, ხვალინდელი დღისთვის. თქვენზეა დამოკიდებული, აბსოლუტურად თქვენზეა დამოკიდებული ხვალინდელი დღე, აბსოლუტურად.
რადიკალურად შეცვალეთ თქვენი ფსიქიკა, თქვენი ფსიქოლოგია, თქვენი აზრები. გაიღიმეთ, ღიმილით, ბევრს მიაღწევთ. ლაღად იყავით, რომ მიიზიდოთ, ასე ვთქვათ, მამრობითი სქესის წარმომადგენელი. მამაკაცებს ძალიან უყვართ მომღიმარი ქალები. ეს არის ერთ-ერთი საიდუმლო ქალბატონებისა, რომლებიც ადრეულ ასაკში თხოვდებიან. გაითვალისწინეთ, ქალებო, რომლებიც, ნუ ესე გახდებით, გამხდარხათ 35 წლის ასაკის, 40 წლის ასაკის, აბა საკუთარ თავს კითხეთ, რამდენად ხართ მომღიმარი, რამდენად ხართ პოზიტიური. აუცილებელი ეს. მამაკაცებს მოსწონთ პოზიტიური, მომღიმარი ქალები. გაითვალისწინეთ. მოკლედ, ასეთ იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. მინდა ვისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, შეგიძლიათ დამირეკოთ და მესიჯოთ. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეაფასეთ ვიდეო და ლაიქეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.